ამავე თემაზე საუბარს ახლა საინფორმაციო გამოშვებაში ჩვენ სტუმართან ერთად გავაგრძელებთ ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის ხელმძღვანელი ირაკლი იზორიოპოსი ღავთ ჩემს კითხვებს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მაყურებელმა უკვე ნახა სიუჟეტი, სადაც საუბარია ზოგადად აღნიშნული კანონ პროექტის შესახებ, თუმცა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სპეციალისტის შეფასებაც აღნიშნულ საკითხის. ზოგადად რომ ვთქვათ, რა მდგომარეობა ახლა საქართველოში ალკოჰოლური სიმთვრალის ქვეშ მყოფი მოქალაქის მიერ ავტომობილის მართვასთან დაკავშირებით, რა რეგულაციები მოქმედებს დღეს და არის თუ არა საკმარისი? უპირველეს ყოვლისა, მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით და მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მოდით აქედან დავიწყოთ, რომ ზოგადად ალკოჰოლური სიმთვრალის მდგომარეობაში ავტომობილის მართვის პრობლემა ეს ძალიან დიდი ხანია არსებობს საქართველოში. ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები ვითხოვთ დიდი ხანია კანონში ცვლილებებს და მე მახსოვს ორი წლის უკან, როცა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებულ სამართლებრივი ჯგუფში მონაწილეობდით, სადაც კრიტიკულად იყო საკითხი დასმული კანონის ადმინისტრაციული სამართლდარღვევის ნაცნობობასთან მიმართებაში გამკაცების თაობაზე. მოგეხსენებათ, ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც შეთავაზებული იქნება საქართველოს პარლამენტისთვის და იქნება ალკოჰოლური სიმთვრალის მდგომარეობის ას მართვის მიმართულებით სანქციების გამკაცებაზე აუცილებლად ჩვენ ხარს დავუჭერთ ყველა თითქმის ყველა ორგანიზაცია, რადგან საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში მომატებული არის სტატისტიკური მაჩვენებლები. მე გეტყვით, რომ პირველი კვარტალი 2021 წლის შემთხვევა, როცა ალკოჰოლური სიმთვრალის მდგომარეობა გამოვლინდა უშუალოდ საპატრულო პოლიციის მიერ, წარმოადგენდა 4616 კონკრეტულ სამართლდარღვევის ფაქტს. ანუ ეს არის დიდი მონაცემები. ახლა პირველი კვარტალი 2021 წლის სტატისტიკური მონაცემებით გეტყვით, რომ 1257 საგზაო შემთხვევა მოხდა, აქედან 94 პირი გარდაიცვალა, ხოლო 1613 ადამიანი მძიმე დაშავდა. მოგეხსენებათ, ერთი პირველი კვარტლის მონაცემები ეს ძალიან მძიმე შედეგია და წარმოიდგინე წლის ბოლომდე შესაძლებელია 2020 წელს დაფიქსირებული ესე რომ ვთქვათ საგზაო შემთხვევების ის გადააჭარბოს. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქვეყანაში არსებობდა პანდემია და შესაბამისად რეგულაციები იყო შეზღუდული ავტომობილებით გადაადგილება, კომენდანტის საათი და ასე შემდგომ, სტატისტიკური მონაცემები, რომელიც დაფიქსირებულია და წარმოადგენს 4500-ამდე საგზაო შემთხვევას და სადაც 450 პირი დაიღუპა და 6640 ადამიანი მძიმედ დაშავდა, ძალიან მძიმე და დიდი მაჩვენებელია საქართველოს ანუ მოსახლეობის სიმცირიდან გამომდინარე ასეთი ტიპის ქვეყნისთვის. და ეს ინიციატივა, რომელიც შეტანილია საქართველოს პარლამენტში კონკრეტული პარლამენტარების მიერ, აუცილებლად განსახლებული საკითხია და ვფიქრობთ, რომ ამ ინიციატივას ჩვენ ხაზს დაუჭერთ აუცილებლად. თუმცა რაც შეეხება პატიმრობის სახით საშელს, ძალიან მკაცრი საშელი ხომ არ არის ეს თქვენი აზრით, ასე რომ ვთქვათ, და ანუ იქნება თუ არა ეფექტური თვითონ ამ პრობლემის პრევენციის კუთხით? მოგეხსენება, დღევანდელი კანონმდებლობით საქართველოს სამართლდარღვევის კოდექსის მიხედვით ჩვენ გვაქვს, როცა ალკოჰოლური სიმთვრალის მდგომარეობაში პატრული აჩერებს ადამიანს, ამ შემთხვევაში 6 თვით ხდება მართვის მოწყობის ჩანშეჩერება, ხოლო როცა ეს განმეორებითი შემთხვევა არის, ამ შემთხვევაში 1 წლამდე იზრდება და სადღაც 700 ლარამდე არის ჯარიმა. ფიქრობთ, ეს სანქციები ვერ უზრუნველყოფს თვითონ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ესე რომ ვთქვათ გაუმჯობესებას ქვეყანაში, ამიტომ კაცრად არის კანონმდებლობა შესასრული, ანუ უფრო მეტი სიმკაცრისკენ. და მე მოვიყვან რამდენიმე ქვეყნის მაგალითს, მაგალითად დანიაში პირდაპირ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არის, როცა უკვე ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ მყოფი ადამიანი მართავს ავტომობილს. ასევე შვეიცარიაში არის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა და პლუს მართვის მოწყობის შეჩერებასთან და ჩამოქმედებასთან ერთად კონკრეტულ პიროვნებას ენიშნება სპეციალური კურსი, რომელიც ალკოჰოლიზმის წინააღმდეგ, რომელიც პრევენციას უზრუნველყოფს. და არსებობს ძალიან ბევრი ესე რომ ვთქვათ გამართლებული და აპრობირებული პრაქტიკა ევროპის ქვეყნებში, სადაც დაჯადი სისხლის სამართლებრივად ხდება. ჩვენ შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი დაჯადი კონკრეტული სამართლდარღვევის ფაქტი არ არის, უბრალოდ ცნებაში შემოდის ადმინისტრაციული პატიმრობა, ანუ ეს არის 5-დან 15 დღემდე, ხოლო ამასთან ერთვის 1 წლამდე მართვის უფლების შეჩერება, ხოლო მეორე შემთხვევის დროს 1 წლამდე მართვის უფლების შეჩერებით გაგრძელება და 2000 ლარიანი ჯარიმა. ფიქრობთ, ეს შემოთავაზება ნორმალური ცვლილება იქნება ჩვენი აზრით, ვინაიდან უფრო მეტი გამკაცრებით ჩვენ უზრუნველყოფთ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების
პრევენციას ქვეყანაში. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა ის, რომ თვითონ სამართალ დარღვევების გამოვლენა ჯარიმების გაზრდა, ეს არ იქნება მთლიანად პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა, არამედ აუცილებლად უნდა არსებობდეს ქვეყანაში პრევენციისთვის სპეციალური პროგრამები ნასვამობის წინააღმდეგ. ასევე აუცილებელია საინფორმაციო კამპანია ხორციელდებოდეს უშუალოდ სახელმწიფო ინსტიტუტების ჩართულობით და მოახერხონ მეტი ინფორმაციის გავრცელება, მეტი ინფორმაცია მიაწოდონ მოსახლეობას, თუ რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეს ალკოჰოლური სიმთვრალის მდგომარეობაში მყოფი პირისპირ ასეთი ფაქტი ჩადენ და რამაც შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანის მძიმე სხეულის დაზიანება ან სიკვდილიანობა გამოიწვიოს. ამიტომ ეს პასუხისმგებლობა სრულად არის გასაზიარებელი, როგორც სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან, ასევე თვითონ ნებისმიერი მსხვილის და მოქალაქის მხრიდან, და ვფიქრობ, ეს არის კომპლექსური პრობლემა. ამიტომ აუცილებელია სიმკაცრე და პირველი ეტაპისთვის კანონის გამკაცრება ამ ფორმით ძალიან კარგია და მივესალმებით, თუმცა მომავალში ალბათ სტატისტიკური მონაცემების შეფასების შედეგად უკვე ჩვენ კვლევები მოგვცემს იმის საფუძველს, ვისაუბროთ კანონის უფრო გამკაცრებაზე. პირიქით, ესე რომ ვთქვათ, უფრო მოგვიერი კანონი ესე რომ ვთქვათ წარმოვადგინოთ. დიდი მადლობა, რომ ყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩემს კითხვებს უპასუხეთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ გადაცემის აღნიშნულ ნაწილში ფონდი პარტნიორობა საქსა უსაფრთხოების ხელმძღვანელთან ირაკლი აზორიასთან ერთად საუბრობდით. მადლობა.